ბავშვს აქვს გონებრივი ჩამორჩენა. ჭირდება სულ წამალი, მეთვალყურეობა, დახმარება. ხანდახან ისე ხოლმე რომ არ მაქვს ხოლმე წამალიც რომ უკიდო საშუალება. მარტო სოციალურად ვერაფერს ვერ ვაკეთებ. მე ჩემ მეუღლესაც არ შეუძლია საოპერაციო არის და ოპერაციასაც ვერ იკეთებს იმის გამო რომ ვერ აუდივართ იმ ხარჯებს რასთანაც არის დაკავშირებული. მაღაზიებში ვალსიდებე რომ საწველი ჭამოთ და მე როცა სოციალურ საღების რომ მოდის მე ვალე ვალს გთხოვს. ყველაზე ცუდი ის არის რომ წყალი ჩამოდის სახლში და კლასელები ვერ მოყვავს იმიტომ რომ ცხენია. იმიტომ რომ მე ზოგი დაგვწინის. სიო შემოდის ფანჯრებიდან დედა ხან პარკებს აფარებს და ხან გაზეთებს. არ გვაქვს საწოლები ნორმალური ზოგი გატეხილია, ლეიბები არ არის, ბალიშებიც არ არის. შეიძლება ამ ზამთარსაც ვერ გაუძლო სამსახლმა. ვერ ვიულობ რომ რო ჩამოინგრე წასასვლელი არ სადგოთ და ბავშვები არ მომიყვეს შიგნით. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.